შრომითი გარემო საქართველოში იცვლება და ეს ბიზნესისთვისა და დასაქმებულებისთვის დიდი შესაძლებლობაა. მე ვარ ლიკა ცინცაბაძე, ბიზნეს იურისტი და ნომოს ჯორჯიოს დამფუძნებელი. შრომითი ინსპექციის მანდატი ბოლო წლების მანძილზე მკაფიოდ გაიზარდა, რამაც ბაზარზე მნიშვნელოვანი პოზიტიური ცვლილებები მოიტანა. თანამშრომლები უფრო ინფორმირებულები გახდნენ საკუთარ უფლებებზე, კომპანიები მეტად ფოკუსირდნენ სწორი და გამჭვირვალე შრომითი პრაქტიკების დანერგვაზე და დღეს წარმატებული ბიზნესი მხოლოდ კანონთან შესაბამისობას არ ნიშნავს. რა შეუძლია გააკეთოს კომპანიამ დღეს? მოაწესრიგოს შრომითი ხელშეკრულებები და შიდა პოლიტიკები, დანერგოს გამჭვირვალე კომუნიკაცია თანამშრომლებთან, წინასწარ მართოს რისკები სწორი გადაწყვეტილებებით, მანამ სანამ დავამდე მივა საქმე. და რა უნდა იცოდეს დასაქმებულმა? სწორი კომუნიკაცია ხშირად აგვარებს პრობლემებს დავის გარეშე. პროფესიული ურთიერთობა ორივე მხარის პასუხისმგებლობაა და მთავარი იდეა მარტივია. ძლიერი შრომითი სისტემა ქმნის სტაბილურ ბიზნესს და ჯანსაღ სამუშაო გარემოს. შრომის სამართალი დღეს უკვე აღარაა ფორმალობა, არამედ ინსტრუმენტია, რომელიც სწორად გამოყენების შემთხვევაში ზრდის ნდობას, ეფექტურობას და ბიზნესის მდგრადობას. შეინახე ეს ვიდეო, თუ გუნდი გყავს ან დასაქმებული ხარ. ეს ინფორმაცია პრაქტიკაში აუცილებლად გამოგადგება.